ზოგადად დამშვიდა სიტუაცია და ეხლა მოყვები რა მოხდა რაფსე ბიჭო და რამ გამოიწვია მთელი ეს გაწევა. ჩვეულებრივად გვაქვს აკრედიტაცია და მე რაფს უსვამ კითხვას, რომ რაფსე ვინ გინდა რომ იყოს შენი შემდეგი მეტოქე და რატომ უმარ ნურმაგომედოვი თქვა და მე რამმა ძმურად თქვა პასუხი რომ ფაქტეთ გაიო უმარზე. და ვიღაც ტიპმა ჩათვალა რომ შეეძლო რომ მისულიყო მერაბთან და გაერჩია საქმე ბიჭო და მოეთხოვა პასუხი მაგ სიტყვების რომ უმარზე ეგერ როგორ ბაზრობთ რაღაცა და მერაბმა რა თქმა უნდა არ მოიწვია და აიგო და წყვიტა პირდაპირ ნებისმიერი დაცვის გარეშე წყვიტა და მოწყვიტა რა ხო და დაატყდა გაწევა გამოწევა ეს ტიპები ეს ვინც ჩამოსულები არიან ამ თავისების გულშემატკივრობისთვის საგულშემატკივროდ ატყდა გაწევა გამოწევა იქ ხურცელავა არმაცარუკიას ხელი კრა ბიჭო ხურცელავა არმაცარუკიას ამანამ ჩაისვლა რა ძმაო ხურცელავა არმაცარუკიას ხელი კრა და მოკლედ რა მაგრად შემოგვიტიეს მაგრამ იქ პოლიციას და ალფას ბიჭებიც ძალიან ისეთი მოწოდების სიმაღლეზე იყვნენ და დაწყდა სიტუაცია მე მერაბი და საერთოდ გავიდა გვერდზე ებაზდნენ იმ ტიპებს და დაალაგდნენ რა ჩვეულებრივად მშვიდობიანად კარგად დაალაგდა სიტუაცია მაგრამ ხვალ ვინც მოდიხართ არეიებსე დროშის გარეშე არ წამოხვიდეთ საქართველოს დროშები წამოიგეთ და აოფრიალოთ მაღლა იმიტომ რომ აქ ვიღაცებს გონიათ რომ რაღაცების გაკეთება შეუძლიათ ბიჭო და რას ქვია შეუძლიათ ძმაო რას ქვია შეუძლიათ საქართველოა ეს პირველ რიგში საქართველოში მიდის ჭიდაობა ჩვენებს გულშემატკივრობთ მე რამს გულშემატკივრობთ რაფსი გეოდებით დროშებით გულსა გოუთი ხარ და არმაცარუკიარისთვის ხელი აქ დაკრავი ბიჭო ბუმ სადულაევის და მოკეთ და მთელი ამბები ძმაო let's go ხვა გეოდებით ყველას